რაღაცა სულ ფთიც გვიქნებენ, რომ აი თქვენ ისე 90-იანებში გვაბრუნებთ, ჩვენ გვინდა წინ გადავდგათ ნაბიჯები. ეს წინ სად არის? ეს ვერ გავიგე. აბუ, აი მომისმინე ერთი წამით, ეხლა მაგარი რამე თქვი რა. 90-იანებში გვაბრუნებთ ხო იძახიან. წარმოიდგინე და თან ხო იძახიან რომ ხორცი გაძვირდა იქ ხალხს, საერთოდ არ ქონდა ხორცი, კი არა. ხორცი კი არა ბიჭო, ვაფშე არაფერი არ ქონდა. ეზოებში ცეცხლს ვანთებდით, ერთად ვიყავით სულ ყველა. ხო, არა ბიჭო, აი არ დაიჯერებენ, მაგრამ არ დაიჯერებენ, მაგრამ რაღაცა ბიჭო მაშინ უფრო ბედნიერები და რაღაცა რატო ბევრი ღიმილი და ბევრი რატო იყო ეგ ამბავი? ხო, აი ერთად ვიყავით ყველანი, არ იყო ხო გაცილებით ამაზე უბედურად ვიყავით, მაგრამ ერთად ვიყავით. სულ მესხრე ბლოკი არ იყო. ხო, სიყვარულით ვიყავით, ის იყო თუ შენ არ ქონდა, მეც არ მქონდა, თუ შენ ქონდა, მეც მქონდა, ერთად ვზდიდით ბავშვებს ეზოში ცეცხლის პირას. ეს ხო იყო, ეს ხო არ იყო. ეხა გამოვიდა 10 ლარით ხორცი გაძვირდა რა, მაგრამ ვთქვათ რომ ეგ არ გვინდა. პროპაგანდონების ბრალია ეს ყველაფერი. ტელევიზორების ბრალია ეს ყველაფერი და აი ამ საშინელების, თორე მაგ რაღაცა ყველანის გვიყვარდა ერთმანეთი და რა დროს? ყველას რო იარაღი ეჭირა, ყველას რო ის იყო ეზოებში რა ხდებოდა, ხო გახსოვს არა? არ მახსოვს. არა, იყვნენ ვიღაცა გარეწრები როგორ არ გარეწრები სულ იქნებიან, მე გეუბნები ზოგადად რა, ზოგადად როგორ გადავიტანეთ ეს 90-იანი წლები რა. საშინელება იყო. არ გვინდა მან დაბრუნება, უბრალოდ ვამბობთ ამას, რომ ესე იყო. ხო, მაგას არავის არ უნდა იქ. ეხა იქ არა ვართ, უკეთესათა ვართ შენ ხვალ კიდე შეიძლება უკეთესად ვიყო, ძეგ კიდე უკეთესად და დღეს ისეთი ყვირილი და ისეთი უბედურება მიდის, რომ ვიქცევით და აღარ როცა მართლა ვიქცეოდით, მაშინ გვიყვარდა ერთმანეთი, ხო? და როცა რაღაცა წინ მიდიხარ, მაშინ ტყვირი ხარ, რომ ვიქცევით რა. და ეს ყველაფერი არის პროპაგანდის ბრალი რა, ამ ტელევიზიების, ამ იმის, რომელიც ახალგაზრდა არავინ არ გვამადლის ამას რომ ესე ვარ. როგორც ვიღაცები გვამადლებდნენ. ის ხო მოგ რა, არ არის, ეხა შუქი არ აღარ, არ უნდა იყოს. არ უნდა იყოს. გზა ხო გაგიკეთე, არ უნდა იყოს? თუ რა ხდება? 2 საათი წყალი წავა, 21 საუკუნე წყალი აღარა გვაქვს. არა, ნუ დაბრედვა. ანუ ყველაფერზე, გესმის? ის საშინელება რა თქმა უნდა ეხლა მართლა ცუდი არის რომ რაღაცები ესე გაძვირდა, ვთქვათ. ხო. მაგრამ ბიჭო, რაღაცები ხდება ქვეყანაში. ქვევით მიდის, მერე უცებ შეიძლება ზევით წავიდეს. რაღაცები ხდება. როცა იყო მაშინ სულ იყო კარგად? სულ კარგად ვიყავით? ის რო ღირდა რა ქვია 6 ლარი, მაგრამ რო ვერ ვყიდულობდით? თან ამ სიტუაციაში ხო ხარ, ხო გადახედე შენ გარშემო რა ხდება, რა ომებში ხარ, შენთან ესეთი ამბავია ხო, ხალხი კონცერტებზე დადის, თეატრებში დადის, კარაოკეებში დადის, იმაში და ერთობა ხალხი. შენთან ესეთი ამბავია და აა მაინც რა ცუდად რა. აი ეს უნდა გქონდეთ ბიჭო, ეს ხო ტონია, კი პოზაა ტო. ეს რაღაც ჩვენი ხალხი. ჩვენი ხალხი. ხო, ჩვენი რომელსაც დედას მოგიტყნავს, ეუბნეოდნენ 2-3 თვის უკან წყალგაგაძრობთ, გაძრობთ, ხო. აი ესე მოგვმართეს ზუსტად ტელევიზორი ჩვენ ხალხს. კი. და ეხლა ჩვენი ხალხი გავხდით. მე მაგათთვის ტყვიები არ მეცო არ ხო, არ მინანება. რა მოკლე მახსოვრობა გვაქვს ბიჭო. რა უბედურებაა ეს. ეს რა გვჭირს ტო? ეხლა ამ არ ვიცი. აი მაგას მაინც არ გვეუბნებიან და არ გვახლიან თავში რომ აი ვერ ხედავთ როგორ რა ხართ. რა გინდათ? დღეს გაძვირდა დაასადეთ რა. ხო არ იქნება დაიტვოს ერთად მოიფიქროთ როგორ ოღონდ. არა, მაგ კომისია შეიქმნა მაგის გამო. ხო, წარმოიდგინე და რაღაცა მუშაობს თვითონაც ხო რა ხო არ შეიქმნებოდა ეს კომისია რო არ უნდოდეთ ამის გაკეთება. ხო არ ჩვენ ქოცები, ხო? სულ არ შექმნილიყო რა არო? არც არაფერი. აი რა არო, რას იტყოდნენ რო? თვითონ კორუფციასთან ბრძოლა დაიწყეს, ვიღაცები დაიჭირეს, აი თურმე რა კორუფცია ყოფილა. რო არ დაეწყოთ ბრძოლა, იტყოდით მაგას? თვითონ დაიწყეთ ხო ბრძოლა, დაიწყეს ხო ბრძოლა. ბიჭო რატო იცი რომ ამაც აზრს რო არ ჩაყვნენ. ხო. ამაც რაღაცა მითითებებს რო არ მიყვნენ, ვიღაცებს რო არ გაუსწორეს. აი ესე ამ რაღაცებით კბენენ ეხლა და სულ იყო ეგ. ადამიანებს რომლებსაც უნდათ რომ რაღაცა კარგი გაგიკეთონ, სულ რაღაცას მათრახებს ურტყავენ რა. მე მესმის რომ მთლად ეხლა მე ეგრე არ არის თო ყველა კარგი ვერ იქნება მთლად 100%-ით. რაღაცას უნებლიეთ ვაშავებთ, რაღაცას ვერ ვაკეთებთ ისე როგორც. რაღაც ან გამოცდილება არ ყოფნის, ან არ შეიძლება უბრალოდ. ვერ გააკეთებ ისე როგორც და ნელ-ნელა ეტაპობრივად რაღაცას მივყვებით. არ აშენებულა ამერიკა ორ დღეში. ამერიკად. არც ევროპა დადგა ევროპად სამ კვირაში. და გავიხსენოთ გუშინ წინ რა იყო ეხლა რა? რამდენი წელი გავიდა, რა ვიცი ეხლა. ძალიან ცოტა. და მენტალიტეტით ვახსენეთ აქ, ხო რაღაც? ხო. აი იმ რაღაცა მენტალობით რაღაც სადაც გარბიან, იქ ძალიან ძალიან ჯერ ვერ გაიარეს ეტაპები, პირდაპირ გადახტნენ რაღაცებზე და აბიდუბიაში არიან ბიჭო, ვერ ხვდებიან. ეს ეტაპი თუ არ გაიარე რაღაცამდე, საიდანღაც სადღაცამდე, ზუსტად ეტაპი ის, სადაც უნდა მიხვიდე იქამდე, იქ ვერ მოხვალ აზრზე სადა ხარ. უკან თუ არ იცი რა ხდებოდა. კი ბატონო, კი. და რაღაცა ხარ და იტყვი რომ აი რაღაცა აჟიტირებულები არიან, აი ნახე რა კარგი ყოფილა, აი ნახე ეს კაი, კაია, კი, მაგრამ იმ კარგამდე მივიდნენ ისინი ბიჭო, საიდანღაც, სადამ, სადღაც ხო გაიარეს ეს გზა. ზოგს ეკალით წაადგეს ფეხი, მიხვდნენ რომ იქ ეკალი აიღეს, გამოიძეს ფეხი და იქ რა აში ჩადგეს, იქ რაღაცაში მივიდნენ იქ სუფთავემდე ბიჭო. ხო, მაგრამ იქაც არ არის ყველა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იქაც არის გაჭირვებული, იქაც კიდევ დგავენ იქ რა ეკლებზე ფეხებს და ეგ არის ეს არ არის სამოთხე დედამიწის რა თქმა უნდა, ბიჭო, იქაც არის ყველგან არის გაჭირვებული, ყველგან არის მდიდარი, შედარებითი არის ყველაფერი, ხო? გესმის, ეგ არის რა. ეხლა წარმოიდგინეთ ახლა აი ადამიანს ხო ერთ დაგირეკავს რაღაცა ეხმარები, ერთხელ მიცემ, მერე მეორეჯერ მიცემ იგივეს, მერე მესამე ჯერ მიცემ, მეოთხე ჯერ მეხუთე ჯერ რო ვეღარ მიცემ. ხო, მერე გლანძღავენ. აუ, საშინელებას გიკეთებენ. მერე გლანძღავენ. და მერე ფიქრობ, საერთოდ ღირდა ვაფშე ამ ტიპისთვის რომ დახმარება? ხო და ეგ არ უნდა მას უკვე არ უნდა გაგვაბოროტოს ეგეთმა ადამიანების აზრებმა რა, იმიტომ რომ ეგენი არიან ყველაზე საშინელი და ცოდო თან ამავდროულად და საშიში ტიპი არის დაუნახავი ტიპი, უმადური. კი, უმადური ტიპი, რა თქმა უნდა, კი ბატონო. ყველაფერს გაკადრებს. აი როგორც კი მწიფე აწმებს აღარ მიართმევ, მარწყვებს. გეუბნები რომ აას მაჭმევდა. ეგრევე გეუბნება რომ შენ რა გამიკეთე.